მერაბი ეროვნული მოძრაობისთვის და საქართველოსთვის არის ყველა. ეს არის შეუცვლელი პიროვნება თანამედროვე ჩვენი დღევანდელი მოძრაობის სიმბოლო და დიდება. ქვეყნის საფუძვლად მიეჩნია მეგობრობა. აი მართლაც რომ რუსთაველური გაგების კაცი იყო მერაბი, ამას თავის ცხოვრების ყოველ პერიოდში ამას ამჟღავნებდა თავის ყოველ სიტყვაში და თავის ყოველ საქმეში. აი ამით იყო ეს საოცარი პიროვნება, ეს იყო რაღაც გადმოხვეწილი, აი მწარსულიდან, იმ ძველი საქართველოდან გადმოხვეწილი კაცი, აი ამ ჩვენს საშინელ მახინჯ თანამედროვეობაში. და იყო საოცარი დისონანსი, აი ყველაფერი ამასთან, რაც ჩვენს გარშემოა, მერაბი იყო საოცარი დისონანსი. ეს იყო სხვა ეპოქიდან მოვლენილი კაცი ჩვენს ვაჭრულ დროში. ამოუკიდებელი საქართველოს!